რუსები დარჩა ქალები ისე ისა. ჩაის ფაბრიკები მომოწონდა. ოთხი ჩაის ფაბრიკა იყო ჩხანაურში და იქανε მუშახელი აგდა ყოველთვის იმას. ძალიან მასე და ჩამოყავდნენ იქიდან რუსეთიდან და ის საერთო საცხოვრებელს რომ უძახიან ახლა იქανε ახლაც არის დარჩენილი საერთო საცხოვრებლები. იქ არის იყვენ ეს ხალხი აი ქალები და იმაში და მთელი ჩხატაურის ბიჭების აკმაყოფილებოდა ბოლო. ვობშე მომსახურე პერსონაჟი. იქიდან მსახურობდნენ და აქედან მსახურობდნენ. რა ვაჟკაცები გაჯაგია რომ ეტყოდი წობოდი ხო? წობოდი. ახლა უყურე, ახლა ერთი შეკითხვა მაქვს. ვინ რა ქვია ბაბუაჩემის და ეს არის 90 მეოცე საუკუნის პირველი დასაწყისი პერიოდი, დაახლოებით ალბათ 20-იანი წლებია, 15-20-იანი წლებია და იყო გათხოვილი ასეთი ძნელად არის ელეტაჟი სახლია ცხოვრობდა ერთი ქუჩა მაინც ხო. მინდაძნები ცხოვრობდნენ. კი, მინდაძეები, კი, კაი ხალხი. სატული გაიოზე და გაიოზე იყო მაგარი კაცი. პეტრუშე. პეტრუშე. მაგენი რაც თქვი შენ, მე ვიცი მე რაღაცა დიდი ხანი არ მიცხოვრია, მერე ჩამოვედი ჩხატაურში, მაგრამ ჩემ მეზობლებია იქανε გოგიბერიის ქუჩა და დოლიძის მე პარალელურია შენ და გაიოზესთან წმინდა საყვარელი კაცია ყოფილი. მაგარი კაცი. ახლა იქ აპტეკაში მუშაობდნენ მაგენი მძღოლები და ესენი. ხო, აი იმ პერიოდში ძირითადი ჩხატაურში ეს ვინც იყო ეს იყო მძღოლების ის იყო აპტეკა. ესე იგი ავტოსაწარმოო რა ესე იგი მთელი მძღოლები და ყველაფერი იქανε იყო და აპტეკაში იყო. მაგა ზალიკო მუშაობდა. ზალიკო თამაზი მთავარი ინჟინერი იყო და დირექტორიც იყო და რაც არა და რა ვიცი. ახლა იქ დარჩა ვალოდიე დარჩა და აქეთ დარჩა ირაკლი. ვალოდიე ვინდაძე? ვალოდიე არის იმისი რა ქვია შატულიეს ბიჭი. მაგ ქუჩაზე ცხოვრობს გვერდზე იქ. ვიცი, ყველა. და აქეთ ირაკლიე დარჩა პეტრუშას რო ვძახი. აი ვიცი, ყველა კაი ხალხია მაგ ჩამოასახე. აი აი ესე ბევრი აჭარლები ჩამოსახლდა. ხო და ხო და მომისმინე მე. გივიევიჩ, შენ აქანა ჩემ ოჯახში რატომ აჭარბულზე მოსვლა? აჭარელები არა, ჩამოსახლდა უკუნარჯომა. ჩემი ბრალია. ხო. აქედან რომ მიჯო. ზუსტად ჩემი ბრალია. მე შენ რომ პატიო ოჯახი ოზურგეთის და იმის მე კი არ დავიმაჯებ ხარ უბრალოდ. ერთი რომ ჩამოსახლდა და იქან იყო მეურნეობა დიდი. მე მავადი, ჩემი ბრალია. სანავკენე მეურნეობა იყო და ისა გამოყავდნენ ხილი, ვაზი და იქანეც ის იყო საერთოდ შენ და ოდიშვი რომ დეიშალა ყველაფერი აგი ის სახლები დარჩა ეგრე და რომ ჩამევიდა ერთი აჭარელი იყო ჩამოსახლდა მერე მე მადა დიდი აფერი არა უკნარში არის არა არის გარდაც არის. აი ახლა არის ზოტი თავის თავა ზოტი ქვაბღა. მაგენი თავის თავ ჯირძველი იგენი არის. მანქანის ნაწილი და სერგიას. ჩხატაურში არა. ხშირად ხდები. ჩხატაურში არა. ქალაქში არა. ერთია მე შავ მაშინა იქ გელოდიასთან და შენთან.